ნეიტრალური, მიუკერძოებელი, დაბალანსებული, საზოგადოებრივი რადიოს საინფორმაციო სამსახური. საათის დასაწყისში ტალღაზე FM 102.4. საინფორმაციო გამოშვება რადიო 1-ზე. 19 საათზე მუშაობას განაგრძობს რადიო 1-ის საინფორმაციო სამსახური. მთავარ თემებს ამ დროისათვის მაკა ღამბაშიძე გაგაცნობთ. სავალუტო ბაზარზე ისევ მძიმე მდგომარეობა. აპარასკევთან შედარებით ლარი კიდევ 2 თეთრით გაუფასურდა. 1 დოლარი 2 ლარი და 19 თეთრი გახდა. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ლარის ახალი ოფიციალური გაცვლითი კურსი ცოტა ხნის წინ დაადგინა. ახალი კურსი უკვე ხვალიდან ამოქმედდება. ეროვნულ ვალუტასთან დაკავშირებული პრობლემების გადაჭრაში საერთაშორისო პარტნიორები ერთვებიან. უკვე თბილისშია სავალუტო ფონდის მისია. ისინი დილიდან თბილისში მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან და ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობასთან შეხვედრებს მართავენ. მთავრობის სავალუტო ფონდისაგან შეესხებას არ აპირებს. უახლოეს გეგმებში დონორებისგან დამატებითი თანხების მოძიება, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება და ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება გეგმაში. ლარის კურსის გასამყარებლად ხელისუფლება რამდენიმე მიმართულებით მუშაობს, მათ შორისაა ეგრეთ წოდებული ქამრების შემოჭერა და პრემიების შეკვეცა. ფინანსთა მინისტრის მტკიცებით, ქამრების შემოჭერის პოლიტიკის ფარგლებში საჯარო მოხელეებისთვის ხელფასების შემცირება არ მოხდება. ხადურის თქმით, ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება არც საჯარო დაწესებულებებში შტატების შემცირებას გულისხმობს. რაც შეეხება ეკონომიკური გუნდის პროგნოზის შემცირების თაობაზე, მთავრობის გადაწყვეტილებას, ფინანსთა მინისტრის განმარტებით პროგნოზის დაზუსტებამდე მუშაობა მიმდინარეობს. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ჩავლიაშვილი კი ვარაუდობს, რომ მთავრობის ხარჯების შემცირებაში შესაძლოა პრემიები მოხდეს. შექმნილი კრიზისიდან გამოსასვლელად მთავრობა საკუთარი გეგმის შესრულებისკენ მოუწოდებს ყოფილი სახელისუფლებო პარტია, რომლის 2 ლიდერი დღეს დილით მთავრობის ადმინისტრაციაში მივიდა. დეპუტატები ზურაბ ჯაფარიძე და სერგო რატიანი მთავრობის სხდომაზე შესვლას ცდილობდნენ, თუმცა მათ ამის საშუალება არ მისცეს. მთავრობის საპარლამენტო მდივნის განცხადებით, კანონი მთავრობის საქმიანობის წესის შესახებ სხდომების დახურულ ფორმატში ჩატარებას ითვალისწინებს. მოგვიანებით კი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა კრიზისიდან გამოსვლის საკუთარი 36 პუნქტიანი გეგმა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს გააცნეს. ცოტა ხანში პარლამენტში იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომა უნდა დაიწყოს, რომელზეც უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატს ნინო გვენეტაძეს უნდა მოусმინონ. და ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ პარლამენტში უკვე იმყოფება ნინო გვენეტაძე, მანანა დევაძე იმყოფება პარლამენტში, რომელიც დეტალებით პირდაპირ ეთერში გვერდება. მანანა, თუ გააკეთა გვენეტაძემ თქვენთან კომენტარი და როგორია უმრავლესობის პოზიცია ამ დროისთვის? იურიდიული კომიტეტის სხდომაზე დასასწრებად უზენაესის სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატი ნინო გვენეტაძე უკვე მოვიდა. გვენეტაძე კომიტეტის სხდომაზე საკუთარი პროგრამის ორ ძირითად მიმართულებაზე ისაუბრებს. მისი უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარედ არჩევის შემთხვევაში გვენეტაძე უზენაეს სასამართლოში მიმდინარე რეფორმების გაგრძელებას და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს საკითხზე საუბარს აპირებს. უზენაესის სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატი სასამართლო სისტემაში არსებულ ყველა მოსამართლესთან თანამშრომლობას და სასამართლოს მიმართ ნდობის აღსადგენად მათთვის ევროპული სტანდარტების მუშაობის მოთხოვნას გეგმავს. ნინო გვენეტაძის განმარტებით, ის პარლამენტში ნებისმიერ დეპუტატთან, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებთან შეხვედრას აპირებს. გვენეტაძე პირობას დებს, რომ მისი არჩევის შემთხვევაში ის მიუკერძოებელი და დამოუკიდებელი თავმჯდომარე იქნება პარლამენტში. ამ დროისთვის უმრავლესობის სხდომა მიმდინარეობს, რომელზეც სწორედ მმართველი გუნდი უზენაესის სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატზე საერთო პოზიციას აყალიბებს. სხდომა რამდენიმე წუთში უნდა დასრულდეს, რის შემდეგაც საკანონმდებლო ორგანოში იურიდიული კომიტეტის სხდომა გაიმართება, რომელსაც სავარაუდოდ უზენაესის სასამართლოს თავმჯდომარეობის ყოფილი კანდიდატი და უმრავლესობის წევრი ზაქარია ქუცნაშვილი არ დაესწრება. მან ფრაქციის სხდომა დატოვა. მოტივი კი ის იყო, რომ მას როგორც მხარეს საკუთარი პოზიციის დაფიქსირება და დეპუტატებისთვის უხერხულობის შექმნა არ სურს. მაგრამ გმადლობთ, მანანა დევაძე საუბრობდა პარლამენტიდან. მანამდე კი პროცესები ასე განვითარდა. დღეს ეს იურიდიული კომიტეტის სხდომის ჩატარების უკვე მეორე მცდელობა იქნება, რადგან 12 საათზე დაგეგმილი კომიტეტის სხდომა ქვორუმის არარსებობის გამო ჩაიშალა. კომიტეტის სხდომაზე საჭირო 8 დეპუტატის ნაცვლად 6 გამოცხადდა. სხდომაზე სხვა დეპუტატებთან ერთად არ მივიდა ზაქარია ქუცნაშვილი, რომელიც უზენაესის სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობაზე გვენეტაძესთან ერთად იყო წარდგენილი. ზაქარია ქუცნაშვილი სხდომაზე არ დასწრების მიზეზს განმარტავდა და აცხადებდა, რომ
ის ხელისუფლების ერთ-ერთ ღონისძიებაში მონაწილეობდა. კომიტეტის სხდომის ჩაშლის შემდეგ განცხადება გააკეთა ნინო გვენეტაძემ, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატი არ მიიჩნევს, რომ კომიტეტის სხდომის არ გამართვა მისი კანდიდატურის მიმართ პროტესტის გამოხატვა. მართლ კოალიციას არ აქვს გადაწყვეტილი დაუჭერენ თუ არა მხარს ნინო გვენეტაძის კანდიდატურას უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის პოსტზე. ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარის ეკა ბესელიას თქმით, ფრაქციებში მისი კანდიდატურის განხილვა გრძელდება. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარედ ნინო გვენეტაძის კანდიდატურას მხარს უჭერენ თავისუფალი დემოკრატები. შალვა შავგულიძის განცხადებით, ნინო გვენეტაძე კარგი იურისტი და გამოცდილი მოსამართლეა. შავგულიძე დარწმუნებულია, რომ ის სასამართლოს დამოუკიდებლობისა და მისი დაცვისათვის ყველაფერს გააკეთებს. ნაციონალური მოძრაობა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარედ გვენეტაძეს მხარს არ დაუჭერს. ნუგზარ ციკლაურის განცხადებით, გვენეტაძე შევარდნაძის დროინდელი კორუმპირებული სასამართლოს წარმომადგენელია, ამიტომ ისინი წინააღმდეგ მისცემენ ხმას ან კენჭისყრაში საერთოდ არ მიიღებენ მონაწილეობას. თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლებმა პარლამენტის კომიტეტების თავმჯდომარეობის პოსტები დატოვეს. თანამდებობიდან გადადგნენ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე დავით ონოფრიშვილი, ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ვიქტორ დოლიძე და გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე გიორგი ცაგარეიშვილი. არსებული ინფორმაციით მათ ეს გადაწყვეტილება ვიცე-სპიკერობიდან ზურაბ აბაშიძის გადაყენების საპასუხოდ მიიღეს. გადაწყვეტილება თავისუფალმა დემოკრატებმა დღის პირველ ნახევარში გამოაცხადეს, გადაწყვეტილების მიზეზები მათ სპეციალურ განცხადებაში ახსნეს. მასში ხელისუფლების პოლიტიკური კურსის ცვლილებაზეა ყურადღება გამახვილებული. ალასანიას გუნდის წევრებს მიაჩნიათ, რომ რუსეთის მისამართით ქართული ოცნების წარმომადგენელთა კაპიტულანტურ განცხადებებს ქვეყნისთვის საზიანო ნაბიჯების გადადგმა მოყვება. ერთის მხრივ ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორების ევროკავშირისა და ნატოში ინტეგრაციის ერთგულებაზე კეთდება განცხადებები, მეორე მხრივ კი ჭიანურდება როგორც ევროკავშირთან, ისე ნატოსთან მიღწეული შეთანხმებების და ნაკისრი ვალდებულებების შესრულება. ასეთი მიდგომა ქვეყნისთვის დამღუპველი და ჩვენთვის სრულიად მიუღებელი, ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება დავტოვოთ თანამდებობები, ნათქვამია თავისუფალი დემოკრატების განცხადებაში. ამ შემთხვევაში პროცედურა მარტივია, თავისუფალი დემოკრატების მიერ თანამდებობის დატოვებას პარლამენტი ცნობად მიიღებს. თავისუფალი დემოკრატების გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა უმრავლესობისთვის. მმართველი გუნდი აცხადებს, რომ ეს არის სწორი, რადგან მათი აზრით კომიტეტები მხოლოდ უმრავლესობის წევრებმა უნდა მართონ. ქართული ოცნების დეპუტატებს ეთანხმებიან კოლეგები ნაციონალური მოძრაობიდან. გიგი წერეთლის თქმით, მაშინ როდესაც ხელისუფლებას ოპოზიციასთან სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლა აქვს გამოცხადებული, შეუძლებელია კომიტეტს მართავდნენ. უკვე საუბრობენ საპარლამენტო უმრავლესობის იმ წევრებზე, რომლებიც კომიტეტის თავმჯდომარეობის თანამდებობაზე თავისუფალ დემოკრატებს ჩაანაცვლებენ. გავრცელებული ინფორმაციით ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეობის სურვილი ზვიად კვაჭანტირაძეს აქვს, როგორც პარლამენტში ამბობენ დეპუტატ ნანა ყეინიშვილს, რომელიც ამჟამად საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეა, ამ კომიტეტის თავმჯდომარის პოსტის დაკავებას სურს და არც გარემოს დაცვის კომიტეტის ხელმძღვანელობაზე ამბობს უარს. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის პოსტზე დავით ონოფრიშვილის სავარაუდო შემცველთა შორის დეპუტატი თამაზ მეჭიაურიც ახალდება. ყველა ეს დეპუტატი ფრაქცია ქართული ოცნების წევრია. სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზე დავით კირკიდაძის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. ფინანსთა სამინისტრო საგამოძიებო სამსახური კირკიდაძეს ქვემო ქართლის გუბერნატორად მუშაობის პერიოდში 2011-12 წლებში მომხდარ შემთხვევას ედავება. გამოძიების ინფორმაციით კირკიდაძემ გუბერნიის კუთვნილი სპეცტექნიკა პირადი მიზნებისთვის, კერძოდ კი თბილისი რუსთავის გზატკეცილ და ავტობაზრობის მშენებლობის დროს გამოიყენა, რის გამოც სახელმწიფოს მიადგა 258,400 ლარის მატერიალური ზარალი. გამოძიება აცხადებს, რომ კირკიდაძე თავს არიდებს საგამოძიებო ორგანოში გამოცხადებას, ამიტომ მას ბრალს დაუსწრებლად წაუყენებენ. მთავარი პროკურატურა აღკვეთი ღონისძიების სახით მოითხოვს პატიმრობას, რის შეფარდების შემთხვევაშიც მასზე გამოცხადდება ძებნა. საგამოძიებო მოქმედებები ამ საქმესთან დაკავშირებით უკვე 1 წელია მიმდინარეობს. ყოფილი გუბერნატორი წარდგენილ ბრალს სასაცილოდ მიიჩნევს. დავით კირკიდაძე ამბობს, რომ 2015 წლის 4 იანვრამდე საქართველოში იყო და თუ რამე კითხვა ქონდა გამოძიებას მის მიმართ, შეეძლოთ დაესვათ. ამჟამად კი ამერიკის შეერთებულ შტატებში სასწავლებლად იმყოფება და მხოლოდ 6 თვის შემდეგ დაბრუნდება. საქართველოში დაბრუნების შემდეგ კი კირკიდაძე გამოძიებასთან თანამშრომლობას აპირებს.
ამ წუთებში სამების საკათედრო ტაძარში ბაბუშერას ტრაგედიის დროს დაღუპული 5 მებრძოლის სამოქალაქო პანაშვიდი მიმდინარეობს. გიორგი ჩარგეიშვილს, მალხაზ ფირანიშვილს, ზურაბ მელიშიანს, რუსუდან ჩხეტიანს და კახ აბულაძეს ხვალ თანამებრძოლების გვერდით დიღმის ძმათა სასაფლაოზე დაკრძალავენ. ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლმილთა მინისტრის სოზარ სუბარის თქმით, ბაბუშერას ტრაგედიის დროს დაღუპულთა გადმოსვენების პროცესი არ დასრულებულა, უახლოეს პერიოდში კიდევ 7 პირის მონაცემებს ელოდებიან. პროცესი საერთაშორისო ორგანიზაცია წითელი ჯვრის აქტიური ჩართულობით მიმდინარეობს. ეს იყო ამ დროისათვის ბოლო ინფორმაცია, პირდაპირ ეთერში 20 საათზე დაბრუნდებით. ჩაერთე რადიო 1-ზე. საათში ერთხელ მოусმინე ინფორმაციას.